ես արի մի զդադի ուդա իս մի մասա շուեբուդա მოუწერე შენ ეგენი მაგათი არა სამართული ეკედება თუ არ ეკედება სამართული მაინც გაიღავთ ვაპროტესტებთ რომ ჩვენ დარეგისტრირებულ მიწებზე გადის გაზის ხაზი გაზი არის ქვეშ და გამოსაცვლელია ტრუბები ახლათ უნდა შეიცვალოს და თანხას მიხდიან ძალიან ცოტას რომლითაც არაფერი არ გამოგდის ჩვენა ამდენა მიწა უნდა აგვირიონ იმასაკენ და ამ თანხით აბა 12000 ზე გადის ჩემი 12 ესე იგი რამდენია 1200 მეტრაზე გაიგე და არაფერი არ გამოდის მაგით უნდა მომცენ 220 ლარი მაგას ვერ გაასტური მე არ არსებულ მაგასა რა ძალიან ბევრი წლები უნდა რომ გაასტური ვაი სერვიტუტით გიტვირთავს ამას კერძო კომპანია ფაქტიურად მაგათი შეხედულებებით მიწა ჩემია, გადასახაც მე ვიხდი იმ მიწაზე, მაგრამ მიწა უკვე ჩემი აღარ არის, სერვიტუტი დატვირთული როა, მიწა მაგათია. გადასახაც მე ვიხდი. არ არსებობს ახლა ის ფასი, რასაც ესენი გვთავაზობენ 18-ს. თუ არ შეგეტყვი იმ შემთხვევაში მე მუქრებია, მე დამიბარებენ ვითომ და სასამართლოში და სასამართლოში წავაგებ მე მაგ იმას პროცესს. ინახსა რიციან რომ წავაგებ მე 100%-იანი კაცო მეუნევიან და თან იქ სასამართლოში რაც იქნება ხარჯები ის იქნება ჩემი გადასახდელი ვინ გითხრა თქვენ ეს ვინ მითხრა და ვინც მოდიან ახლა სახელი და გვარი არ ვიცი ვინ არიან წარმომადგენელი მათი ამ კომპანიისა და გაზის კომპანიისა კი ამათი წარმომადგენლები არიან მე ვიცი თანხა სასოფლო სამეურნეო მიწა როცა სერვიტუტი თითვისება არის 3 ლარი და როცა არასასოფლო მიწა მაშინ არის 9 ლარიდან 12 ლარამდე ეს ფასი ეხლა ესენი გვეუბნებია რომ სამხარაულმა დაადგინა ეს 18 თეთრიო და თუ სამხარაულმა დაადგინა ეს 18 თეთრი მე ბოდიშს მოვიხდი მაგაცი სამხარაული ბიურო სახელმწიფო საექსპერტო ბიუროა მაშინ ის სახელმწიფო საექსპერტო ბიურო კი არა მაშინ ესესის შტაბი ყოფილა სადამსჯელო ოპერაციებს საცა გეგმავე მიუმართა პრემიერ-მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს, გენპროკურორს, პარლამენტის თავმჯდომარეს. პატივცემულებო, თუ ეს კორუფციული სქემა აიღეთ პირად კონტროლის ქვეშ, გამოიძიეთ და ამ გაჭირვებულ ხალხს თავათი კუთვნილი თანხა იძულებული გახადეთ ის კომპანია თუ ვინც არის რომ გადაუხადოთ.